Iaragi tukan ono vajroba da upshorul zonebshi da registrirebuli kompaniebidan miqebuli miliardi. Teli dghis ganmavlobashi es braldebebi David Kezerashvilis mimartismoda. Tavdatsvis eks-ministrs iaragi tukan ono vajrobashi 2008 წელს საბრძოლო ქვედანაყოფ ავაზას მეთაური გენერალი ტრისტან წითელაშვილიც ადანაშაულებს. Მან ჩვენ გადამღებს ჯგუფს დღეს ის დოკუმენტებია ჩვენა, რომლის მიხედვითაც, როგორც თავად ამბობს, კეზერაშვილის მინისტრობის პერიოდში თავდაცვის სამინისტრო იარაღს უკრაინისგან ყიდულობდა. Შემდეგ კი იმ ქვეყნებში გაქონდა, რომლებსაც იარაღის შეტანაზე საერთაშორისო ემბარგო ადევთ. Საქართველოში როდესაც ჩამოდიოდა ეს ტექნიკა და შეიარაღება, შემდგომ ესე იგი, როგორც აეროპორტის მეშვეობით, ისე სახმელეთო სატრანსპორტოს მეშვეობით გადიოდა იმ ქვეყნებში, აზერბაიჯანის მიმართულებით, თურქეთის მიმართულებით და ამარაგებდნენ ამ ქვეყნებს და დღეს ქვეყნებში, სადაც უდანაშაულო ადამიანების სისხლი იღვრება, სწორედ აი ამ ადამიანების და ამ ჯგუფის მიერ არის ეს ყველაფერი ორგანიზებული და ამ ადამიანების მეშვეობით არის ეს ტექნიკა და შეიარაღება შეტანილი იმ ქვეყნებში, სადაც ასეთი საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. ტრისტან წითელაშვილი კეზერაშვილს ვიქტორ ბუთთან კავშირში ადანაშაულებს. Ულებს რომელიც იარაღით უკანონო მოვაჭრეს საერთაშორისო დამნაშავეა. ბუტი, რომელსაც იარაღის ბარონსა და სიკვდილით მოვაჭრეს უწოდებენ, 2012 წელს შეერთებულ შტატებში გაასამართლეს. გენერალი წითელაშვილის ინფორმაციით, მაშინ გამოძიებასთან სწორედ კეზერაშვილმა ითანამშრომლა და ბუტი საქმეებთან დაკავშირებით ინფორმაცია მიეწოდა. როდესაც მას გამოუტანეს და მიუსაჯეს 25 წელი გაასაჩივრეს მათ ეს ყველაფერი, მაგრამ კეზერაშვილის დაპატიმრების შემდგომ კეზერაშვილმა დაიწყო უკვე თანამშრომლობა გამოძიებასთან და ხელი გაეშურა პუტინსკენ, აზია არ ქონდა უკვე მას ყველაფერს, რადგან უკვე კეზერაშვილი აღმოჩნდა უკვე ცოცხალი მოწმე, რომელმაც პირდაპირ დაასახელა ბუტი. Კიდევ ერთი ინფორმაცია კეზერაშვილთან დაკავშირებით დღეს დეპუტატმა თინა ხიდაშელმა გაავრცელა და ის ყოფილი მაღალჩინოსნის ბიზნეს კომპანიებს და მის ანგარიშებს ეხება. საერთაშორისო აუდიტორიული კომპანია დელოიტის მასალებით ცნობილი ხდება, რომ სეიშელის კუნძულებზე რეგისტრირებული კეზერაშვილის კუთვნილი კომპანიების ანგარიშებზე 2009 წლიდან 2012 წლის ჩათვლით კაპიტალის ბრუნვამ 1 მილიარდი დოლარი შეადგინა. ხიდაშელმა დღეს პროკურატურას ამ საქმეებით დაინტერესებისაკენ მოუწოდა. ის რაზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ეს არის ფაქტი. ეს არის დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ კაცს, რომელიც 27 წლის გახდა საჯარო მოხელე, მანამდე არანაირი ბიზნესი არ ჰქონია, არცერთი კაპიკი მას სახელმწიფოსგან ხელფასის გარდა არ მიუღია ოფიციალურად და ლეგალურად, უცებ გადადგომისთანავე ხდება მრავალმილიონიანი, მრავალ ასეულ მილიონიანი ბიზნესის მესაკუთრე და მთავარი მფლობელი. ეს აჩენს, რა თქმა უნდა, ეჭობს ელიტური კორუფციის შესახებ და აქტებს დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს ამ ეჭვს და ამიტომ არის ვალდებული პროკურატურა, რომ დაიწყოს გამოძიება. ხიდაშელი ზამგანცხადებებს ნაციონალურ მოძრაობაში უპასუხეს, სადაც აცხადებენ, რომ ბრალდებების შესახებ არა დეპუტატმა, არამედ პროკურატურამ უნდა ისაუბროს. სერგო რატიანის თქმით, მართველი გუნდი ცდილობს ვანო მერაბიშვილის საკითხის სხვა საქმეებს გადაფაროს. აქ ფაქტებზე არ არის ლაპარაკი და რაც შეიძლება ბრალდების, თუ რომე ბრალდება არის, ამაზე უნდა ისაუბროს, არა და თუნდაც ის უნდა ისაუბრონ, არა ამაზე არის პროკურატურა, შეუძლია გამოიძიოს. მაგრამ პროკურატურა ვერ იძიებს, იქ ცოტა ხნის წინ ყავდათ ადამიანი, რომელიც პროკურატურა, მთავარი პროკურორი, რომელიც იყო ყაჩაღობაში ბრალდებელი, ის არმერაფრის გამკეთებელი არ იყო და ეხლა პარლამენტის წევრები ხან იცავენ ამ ყაჩაღს, ხან ეხმარებიან. კეზერაშვილთან დაკავშირებით დღეს გავრცელებული ინფორმაციების შესაძლო საერთაშორისო დანაშაულთან კავშირზე საუბრობს სამხედრო ექსპერტი ვახტანგ მაისაია. ესეთ ფერმას, როგორც არის ელიტარული კორუფცია. თუმცა საუბრობთ ელიტარულ კორუფციაზე, იგივე ოფშორული ზონების კომპანიებში, ოფშორული ზონებში კომპანიების გახსნა, ხო? იგივე იქ დაკავშირებული რაღაც თანხების სამართლოთ, ეს არის ელიტარული კორუფციის მშვენიერი მაგალითები, რომელსაც უკვე გააჩნია საერთაშორისო დანაშაულის ნიშნებიც. გავრცელებული ინფორმაციებს შავ პიარს უწოდებს დავით კეზერაშვილის ადვოკატი. შოთა მინდელის თქმით, ამ ინფორმაციებზე მტკიცებულებები არ არსებობს. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ თუ ადამიანი იმხილება რაიმე დანაშაულში, ასეთ განცხადებებს აკეთებს პროკურატურა და ამ განცხადებას ამართლებრივად სახელი ქვია ბრალი. ანუ ადამიანს დაწერენოს ბრალი. შეიძლება საქართველოში და არა მარტო საქართველოში, საერთოდ კეზერაშვილის წინააღმდეგ ჩადგენილი არის ორატორი ბრალი, ასევე ორატორი საქმე. ხვა ყველა დანარჩენი, ყველა სპეკულირება, იარაღით ვაჭრობა, რაღაც სხვა რაღაც აბსურდული თემები, ჩემი მოსაზრებით და ჩემი შეფასებით გახსოვთ მხოლოდ შავი პიარის ნაწილი, იმიტომ რომ მოხდეს უარყოფითაზე ბაზრებული ადრის ფორმირება. თავდაცვის ექს-მინისტრთან დაკავშირებით ფრანგული მხარე 16 იანვარს საქართველოდან დამატებით დოკუმენტებს ელოდება სასამართლო პროცესისათვის, რომელიც 23 იანვარს არის ჩანიშნული. ამ დრომდე კეზერაშვილი ეგრეთ წოდებული სპირტებისა და იმედის საქმეზეა ბრალდებული.